გამარჯობა, ჩემო სპორტის და ბრძოლის მოყვარულებო. თქვენ ხართ ჩენელზე Fight Zone. თქვენთან ერთად ვარ მე, მაესტრო გიორგი გოჩელეიშვილი, ჩვენ ვიწყებთ. ვაგრძელებთ. უკვე მეოთხე ვიდეოა, რაც ვაგრძელებთ თქვენს საკითხებზე და თხოვნებზე პასუხს. ეს ვიდეოც არ იქნება გამონაკლისი. უპირველეს ყოვლისა, მინდა ვუპასუხო ასეთ გამომწერს, რომელიც ნიკიცა მომენტო მორი. მეკითხება მიჩხუბია თუ არა ქუჩაში და რა ილეთებს გამოიყენებ ქუჩაში ჩხუბის დროს. Რა ვიცი, ჩემი პასუხი შეიძლება ბევრს გაუტყდეს, მაგრამ მე ქუჩაში არ ვჩხუბობ. მე მიმაჩნია ქუჩაში ჩხუბი ესეთი ემოციური ადამიანების შორის კამათი, რომელიც ფიზიკურ შეურაცხყოფაზე შეიძლება გადავიდეს დიდ სისულელეთ. რომელიც არც ერთ მხარისთვის არაფრით კარგით არ დამთავრდება. ეს არაფერს არ მოგცემთ იმის გარდა, რომ დიდ საფრთხის ქვეშ აყენებთ თქვენ საკუთარ თავს, თქვენ ჯანმრთელობას და თქვენ მოწინააღმდეგის თუ მოწინააღმდეგების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ამასთან ერთად დიდი მორალური პრობლემა ჩნდება ამ საკითხში და მეც არ ვარ თვარიდან ჩამოვარდნილი და მიჩხუბია ქუჩაში და არა ერთხელ, მაგრამ მე ამით ნახდათ არ ვამაყობ. ახლა გასული წლების სიმაღლიდან ასე ვთქვათ, რომ გადავხედავ ყოველივე იმ სიტუაციას, ყოველთვის ერთი აზრი მიტრიალებს თავში, რომ მერჩივნა, რომ სიტყვით ან თავისარიდებით ეს კონფლიქტი, რომელიც ადრე შემხედრია, არ გამეღვივებინა. ეს იქნებოდა ყველაზე ბრძენი და კარგი გადაწყვეტილება. ყველას გთხოვთ, ნუ დახარჯავთ თქვენ ძალებს, მორალურს თუ ფიზიკურს, იმაზე რომ ქუჩაში ცემით, ჩხუბით ვიღაცას რამე დაუმტკიცოთ. ამით ვერაფერს ვერ დაუმტკიცებთ, მაქსიმუმ ადამიანს უფრო აღრენილს გახდით, უფრო გაბოროტებულს. ჩემის აზრით ერთადერთი გამართლება, რომელიც შეიძლება იყოს, რომ ქუჩაში ადამიანმა ადამიანს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენოს, არის ერთადერთი მომენტი, როცა თქვენს ახლობელს და საყვარელ ხალხს პირდაპირ გემუქრებიან ცემით თუ მithumetes თქვენს სიცოცხლეს ემუქრებიან. აი მარტო ამ შემთხვევაში გამართლებულია ჩემის აზრით ფიზიკური ძალის გამოყენება. ყველა სხვა შემთხვევაში ეს არის დიდი უაზრობა. რა მიზეზიც არ უნდა გქონდეს შევაგინე, შემაგინა, ნერვები ამიშალა, იმათ მეც არა ვარ გამონაკლისი, ვისაც ხშირად მუშტები გვაფხანება, ვისაც გვინდა რომ ჩვენ თავს რაღაცა დაუმტკიცოთ, მე მგონი აი ჩვენთვის მოიგონეს რინგი, ოქტაგონი და ზოგადად ორთაბრძოლები, ამიტომ მივიდეთ დარბაზში და ბრძოლაში გავაძლიეროთ ერთმანეთს. მეგობრებო, როგორც რამოდენიმე თქვენგან მომწერეთ, ბალანსზე ვარჯიშების ნახვა გაინტერესებთ. Ამიტომ მესიამოვნებით გაჩვენებთ. მე კი დამეხმარება ჩემი უმცროსი ვაჟი გრიგოლ გოჩელეიშვილი. თუ რა ხარ შემიშლით. მოდით გავყოთ ბალანსის ვარჯიშები ორ ნაწილად. პირველი ნაწილი იქნება უფრო მარტივი და არ დაგჭირდებათ არაფერი თქვენი სხეულის და იატაკის გარდა. მეორე ნაწილი იქნება უბრალოდ ოდნავ ძნელი. დაგჭირდებათ ასევე ფიტბოლები და პროპაგანდისტები მათი გასაკეთებლად. ეგრევე გეტყვით, მე ბალანსზე ვარჯიში დაწყებული მაქვს სულ 2-ოდე თვეა. ამიტომ არ ვარ დიდად დასწრებული. მკაცრად ნუ გამოვისჭით. ეს პირველი ვარჯიში ერთ ფეხზე ვდგებით. მარცხენა ფეხს ჩემ შემთხვევაში წერთ ოდნავ წინ და ნელ-ნელა წინ ვწერთ. მე იგივე ფეხს დაუდებლად წევთ მაქსიმალურად უკან, მოგვაქვს ადგილას, იგივე ფეხს წევთ მაქსიმალურად გვერდზე, მოგვაქვს უკან და იგივე ფეხს წევთ მეორე გვერდზე მაქსიმალურად. ვაგრძელებთ. მოდით ცადოთ ყოველივე მოძრაობაზე 15-დან 20-მდე გაშიშება. არც ისე ადვილია, როგორც ჩანს პირველ დანახვაზე. თავადია რომ წონასწორობა არ დავკარგოთ და ფეხის დაუდებლად შევასრულოთ მთელი ვარჯიში. აბა დავიწყოთ. Segi şendeki ortuşu Melis Bey'in de ganahot, kuya ortklis mankana, pehi, iribat kar tabla hayşi, magis mukbida bile etmez, heli. Amşen xoşi marjuna, vakt maglaat evli, da muhls taydaks uertet, erti. Mrs. Akhelbaron, let's balance this girl. Magram Akhla, still dead face. Dead face. İkiye planka, onda ufak kazınele bulmuş varianti, kaşları kelebit, ida obizma gibi. Ne var muharis? Erti burtit, faktiğurat ikiye ikneba, onda oli burtit da upro statik uridan upro dinamik varcısı kadar diyvart. Çünkü dört harburt, çemşem tıvaşı samsuharut skadas fazulmiz desin kulübüsleri, amitomcu bir şartçıod, partneri burte, partneri zamir burte. Tuvararız, ama sat sarılacağız. Merişe usul da ikneba. Çünkü çoğu bir azide uspak eter, burte bize daha den oldu. Go! ერთი ვარჯიშის უფრო რთული ვარიანტი შეგვიძლია ისევ ბურთების მეშვეობით გავაკეთოთ. თავზე დგომა ამჯერად ბურთები. Შედეგი ვარჯიშისთვის დაგჭირდება ფუტბოლი. მისი აზრი არის, რომ ფეხები არ დავდოთ ძირს და ბალანსირება შევძლოთ. ჯერჯერობით დაწყებისას ხელებს მოვეხმართ და ხელები ბალანსირებაში გვეხმარება, ანუ ხელების მეშვეობით ბურთს აძლევთ მიმართულებას. შემდეგი ეტაპია რომ ხელები გავუშვათ. მე ეს უკვე გამიგდის. შემდეგი ვარჯიში ფეხებით და მუხლებით ბალანსირება ფუტბოლზე. მუხლები პროფესიონალურად ერთმანეთთან მიტყუძნელია ბალანსირება. აქ ჯერ ხელები შეგიძლიათ მოიხმაროთ, რომ მიმართულება მიცეთ ბურთს, ბალანსირებაში რომ დაგიხმაროთ. შემდეგი ეტაპია ხელები გეშვება და მარტო მუხლებზე ბალანსირება. ერთი ვარჯიში, რომელიც ვთქვათ ამ ფუტბოლზე არ გამომდის. ეს დგომა. და ბალანსი დაგერა. მდგომარეობიდან თორსა მოხელები თუ აქ ბურთზე უნდა ავდგეთ ფეხზე. სამწუხაროდ ლურჯ ფუტბოლზე ეს ჯერ არ გამომდის და ლამაზი გამომდის. ბოქსინგ 21. ამ ვიდეოს ნაწილს შენთვის ვიწერ. სამწუხაროდ წინა ვიდეოში ვერ მოვასწარე შენი თხოვნის შესრულება, რომ გადამეღო ვარჯიშები, რომელიც ფუტვორკს გაგვიუმჯობესებს, მაგრამ ამას ეხლა ვაკეთებ. არასთან ერთად მინდა გითხრა, რომ წინა ვიდეოებშიც არის რამოდენიმე ვარჯიში, რომელიც ფუტვორკს აუმჯობესებს. ეს არის იმ სერიაში, სადაც გიგამ ბრაზილიური ცეკვები გვაჩვენა. გადადით, არ დაიზაროთ, თუ არ გინახიათ ჯერ. და ასევე გიორგი ფულარიანთან სერიაში, სადაც ვორკაუტს ვაკეთებდით გარეთ. მანაც გვაჩვენა რამოდენიმე ვარჯიში სხვასთან ერთად, რომელიც ფუტვორკს გაგვიუმჯობესებს. ამიტომ თუ არ გინახავთ ჯერ, აგერ მაღლა ბმული დააჭირეთ, გადადით და ნახეთ ის სერიებიც. რაც შეეხება დღევანდელ ვარჯიშს, მინდა განახოთ ვარჯიშის ახტუნაუთი, ან ლახტით. მე როგორც მასწავლეს, როცა კრიკეტზე დავდიოდი, ძირითადი სავარჯიშო და ძირითადი ვარჯიში, რომელიც ფუტვორკს გვიუმჯობესებს, ეს არის ხტუნაობა. შეგვიძლია უბრალო ხტუნაობები გავაკეთოთ და მერე გადავიდეთ ცოტა რთულზე. ცოტა გართულებული ხტუნაობები თუ ეგრევე არ გამოგდით, ნუ ინერვიულებთ, ჩვეულებრივი გააკეთეთ, ჩვეულებრივად დაჯერებულად რო იხტუნავებთ ერთი რაუნდის განმავლობაში მაინც, მაშინ შეგიძლიათ გაართულოთ. გაჩვენებთ როგორც მარტივს, ასევე რთულს. მინდა კიდე დავამატო, რომ გართულებული ხტუნაობა არა მარტო ფუტვორკს გაგიუმჯობესებთ, ასევე კოორდინაციას გაგიუმჯობესებთ, რაც კრივშიც და ზოგადად საბრძოლო ხელოვნებებშიც საჭიროა. აბა წავიდა. 5 წუთიანებს ვიხტუნავებ, Am ხუთივე წუთში ჩავატევებ როგორც მარტივ ხტუნაობას, ასევე ცოტა გაძნელებულებს. Შეიძლება თავისუფალი ხტუნაოს, მაგრამ უფრო რეალობას რო გავდეს ჯობია. ჯერჯერობით გადაიტანოს წონა მერე მეონეზე. ასე თუ აბილად გამოდით, შეგვიძლია ერთმანეთზე ვიხტუნავთ. მე მეორეზე. ერთზე. მეორეზე. თამაშზე ხტუნავ თუ გამოდით, მე გადავიდეთ ასეც. Hey, see, I'm on the dash. Thank you. All right, look. Where is it? We'll finish my heart a bit. Sudabla, Jönner, Rosaffe und Dabla. Auriert. Der ist schon gerade in der Variante. Cada hora de novo. Paulo, é isso que eu vou falar. Olá, Roseli. Maravilha, está mandando um jantar de ali. Aí go. Godfather. Შემდეგი ვიდეოს ნაწილი იქნება შენთვის. ვინაიდან წინა ვიდეოში ვერ შევძელი მენახვებინა ვარჯიშები, რომელიც გაგინვითარებს სიჩქარეს და რეაქციას, გაჩვენე უშუალოდ ილეთები, რომლის მეშვეობითაც შეგეძლება ძირითადი დარტყმების აცელა, მაგრამ ამასთან ერთად ამ ვიდეოში ნიკა შერვაშიძის მეშვეობით ბარო ნიკა და დიდი მადლობა ძმა. გაჩვენებთ რა ვარჯიშების მეშვეობით შეგეძლება გაიუმჯობესო სიჩქარე და რეაქცია. გამარჯობა ბატონო მეგობრებო, მოგესალმებით გიორგი. ყველას მოგიყვარს გადმოგცემთ ჩემპიონატზე. მე პირადად სამყაროში მუშაობ ამ გულსავსე ასე ვთქვათ, მე ყველას ვგულისხმობ, რომ ამაზე იმუშაოთ მარტო მხოლოდ სიჩქარეს და რეაქციის განვითარებისთვის. მე ვიზარ გულმან მარტო ამ ძიმე ბეგებზე, ამ სამდინეის ბაბებზე ვგულმან. აქ მარტო სიჩქარე ეს Begi dipasukheps autsineblad chrolebluri isavida ra argi dietezze ado rotsumtam pasukos rogots giorgi mochelesu virchia novis maibosoni და შეგიძლია დარტყმიზროს ისე მაგარ ზარალს რომ ის მომოვიდეს და დიპასუკოს და პასუხისდროს ან შეგიძლია აიციო ან შეგიძლია დაიწყო ამ სხვაგან შეგიძლია აიწყოს. ამ ნაბიჯის გადახვიდეთ, სახელმწიფოს გამოგინათ. მეც მე შეგიძლია გააკეთო აქედან. Times. Magari dartma, and dartma, romelits, Quensmetokes, Chagdeps, knockout. Sotne, as videos not illusion to some. You had a Timisaro, Shani or Meoria Damiani, a Vinchemi video Naha, da commentara, Savas Gashwash any commentary. Mara Mimot Erashi minds Tavi Maxor, Shani Niki, Tashani Sakit. To make an act, Ushalot Technica, some dartmis. და მე ცოტა მოგვიანებით ასევე განვიხილავთ რამოდენიმე ვარჯიშს, რომელიც დაგვეხმარება ასეთი დარტყმის გამომუშავებაში. არაერთი ვიდეო გადაგვიღია იმ ვარჯიშებზე თუ როგორ ავიმაღლებთ კუნთის ფეთქებადობა, ვისაც არ გინახიათ აგერ დააჭირეთ, მოვლით და გადადით. რაც შეეხება უშუალოდ ტექნიკას. ახლა გავაკეთებ აქცენტს ხელის დარტყმაზე. ჩვენი ტომარა გადმოვანაცვლეთ შიგნით ეზოში. ვინაიდან წვიმა იყო და ბაღი ატალახებულია, როგორც მაიკ ტაისონმა თქვა, უპირველეს ყოვლისა ნაკაუტში გაგდებს ის დარტყმა, რომელიც არ ჩანს. ამიტომ იმასთან ერთად, რომ იმუშავებთ ძალაზე, სისწრაფეზე, რაც აუცილებელია ნოკაუტის მომტანი დარტყმისთვის, ასევე დაამუშავეთ მოულოდნელი დარტყმები, რომელიც თქვენს მეტოქისთვის არ იქნება თვალსაჩინო. სამწუხაროდ მე არ შემიძლია ჩემ თავზე თქვა, რომ დიდი ნოკაუტის ოსტატი ვარ, მაგრამ ინსტიტუტში ცუდი რეკორდი არ მქონდა, ესე იგი 9 ჩხუბიდან 8 მოვიგე, 7 კი ნოკაუტით. აქცენტირებული დარტყმა რომ გამოვიდეს, აუცილებელია მასა და სისწრაფე. ჩვეულებრივი დარტყმებისგან დარტყმა, რომელიც გამოიწვევს ნოკაუტს, არის მაქსიმალურად მომზადებული, წინასწარ დაგეგმილი. ჯობია რომ წინასწარ გქონდეთ გათვლილი სად ურტყავთ, რა დარტყმას ურტყავთ და როგორ მოამზადებთ მას. Როგორც თქვი, მთავარია მასა და მას რომ დარტყმას დაატანოთ, ტექნიკურად სწორად უნდა განახორციელოთ. Ამიტომ ყველა კრივის დარტყმებში ტექნიკაში უკვე შეგჩადებულია ნოკაუტი. თუ თქვენ სწორად ასრულებთ დარტყმას ტექნიკურად, ეს ნიშნავს რომ მაქსიმალური მასა დარტყმის განხორციელების მომენტში იქნება აქ, მუშტში. Როგორც თქვით, ადრე სერიებში დარტყმა იწყება ფეხიდან და მერე მხოლოდ ბოლოს მთავრდება მუშტით. თქვენ ანტროპომეტრიაზეა ბევრად დამოკიდებული ის თუ რა დისტანციაზეა თქვენი დარტყმა ყველაზე ძლიერი, მაგრამ როგორც წესი ეს არის უფრო შუა დისტანცია. Ყველა დარტყმა შეიძლება იყოს ნოკაუტის მომტანი, ჯებიც. ჯები არ არის გამონაკლისი. ოღონდ ძლიერი ჯების შესრულება განსხვავდება. ჯები ძირითადად იხმარება სხვა დარტყმებისთვის გზის გასაკაფად. როგორც ადრე ვთქვი წინა სერიებში, ვისაც არ გაგვდნახი, გადადით. ჩვენ ძირითადი ამოცანა ეხლა ის კი არ არის რომ ჩვენი მეტოქე გავართოთ ჯებით სხვა დარტყმებისგან, ყურადღება მისი გადავიტანოთ და მე რაღაც სხვა მაგარი ჩავაზილოთ. არა, ჩვენი ამოცანა ეხლა არის რომ მაქსიმალური მასა და სიჩქარე მივცეთ ჩვენს ჯებს. ამიტომ მე გირჩევდით რომ მარჯვენა ფეხით დაიწყოთ, იმიტომ რომ მარჯვენა ფეხით თუ იწყებთ, მაქსიმალური მასა ჩაიდება თქვენ ჯებში და ლოგიკურად მაქსიმალური ძლიერი ჯები მოხდება თქვენს მოწინააღმდეგეს. Ცოტა დეტალურად განვიხილოთ. ესე იგი, ვართ კლასიკურ დგომში. ვიწყებთ მოძრაობას ოდნავ ტანის გამოტანით და უბრალოდ დაბლა დაწევით რომ დავმოხტოთ ჩვენი დარტყმა და ცოტა ინერცია მივცეთ და ვაკეთებთ მარჯვენა ფეხით ნაბიჯს ნაბიჯს და ამავე დროს ჯებს ურტყავთ კიდევ ერთხელ მეორე დარტყმა რომელიც ჩვენ უკვე გავიარეთ ეს არის კროსი აქაც იგივე როცა ურტყავთ ძლიერ კროსს მთავარია რომ მაქსიმალური აჩქარება და მაქსიმალური მასა ჩავდოთ ამ დარტყმაში. Ამიტომ ისევ იგივენაირად როგორც ჯებში ოდნავ ვიხრებით. ხა რა თქმა უნდა მეტი ტრაექტორია შეგიძლიათ მიცეთ ხელს რომ თუ უკან გაწევთ, ხო? მაგრამ ასეთი დარტყმა ძალიან ადვილად ამოსაცნობია დასანახია და ნუ თავისთავად ადვილად ასაცელი. Ამიტომ ჩვენ არ ვწევთ ხელს დაბლა, ჩვენ ტანის მეშვეობით და ფეხების მეშვეობით ვიწყებთ დარტყმას. და როგორც ჯების დროს მარჯვენა ხელის მოწინააღმდეგე ფეხით ამ შემთხვევაში მარცხენით ვიწყებთ ნაბიჯის გაკეთებას. ესე იგი, ოდნავ დავიხარეთ, დავმუხტეთ ჩვენი დარტყმა, ასე ვთქვათ, პრუჟინასავით დავიმუხტეთ, რომ მერე გავიშალოთ ერთიანად. და ვაკეთებთ ნაბიჯს წინა ფეხით. ამ შემთხვევაში როცა ურყავთ ძლიერ კროსს. ვიწყებთ და ურყავთ მაქსიმალური აჩქარება და მასა. რაც შეიძლება ხუკებს. მიჩვენებია ადრეც რომ ხუკს მე ურყავ და ვიწყებ ხუკის დარტყმას. ჩაჯდომით და იმავე ფეხით. ეს უფრო ასე ვთქვათ მოყვარული ბოქსიდან არის ასეთი დარტყმის შესრულება. მაგრამ თუ გვაქვს ლაპარაკი ძლიერ ხუკზე, გვირჩევნია რომ მოძრაობა დავიწყოთ იმ ხელის საწინააღმდეგო ფეხით, რომელთაც ურტყავთ. თუ მარცხენა ხუკს ურტყავთ, როგორც ჯებზე და კროსზე იგივენაირად, ვიწყებთ მოძრაობას მარჯვენა ფეხით, მაგრამ არ დაგვაუწყდეს რომ ეს დარტყმა დავმუხტოთ და მთელი ჩვენი ტანი, ასე ვთქვათ, შევკუმშოთ შემდგომი ძლიერი დარტყმისთვის. აქედან ნელავ ფეთქდებით და ერთდროულად ტანის ამოტანასთან ერთად გადაგვაქვს წონა მარჯვენა ფეხზე და მთელი წონა ხელში შევა. იგივენაირად მარჯვენა ხუკი. გადაგვაქვს წონა და ურტყავთ. რაც შეეხება აპერკოტს. ეს დარტყმა არ არის გამონაკლისი. იგივენაირად, იგივე ლოგიკით კეთდება. დავიმუხტოთ და გაშლის დროს, როგორც ხუკის დროს ვიწყებთ მოძრაობას მოწინააღმდეგე ფეხით. ეხლა ურტყავ მარცხენა აპერკოტს, ამიტომ ნაბიჯს გავაკეთებ მარჯვენა ფეხით. აქ მეტი როლი ენიჭება ზურგის კუნთებს და ზურგით გაშლას. ამიტომ ცოტა კიდე უფრო დაბლა ვიკუმშებით ვიდრე ხუკის დროს და ვიწყებთ მოძრაობას. მოვიხარეთ, დავარტყით. მოვიხარეთ, დავარტყით. Got the block lit, I'm toxic, spitting logic, think I'm nauseous, honest, can I stop this, never cautious, drop it, I'm the hardest, dark, bitch, watch it, I'm the fucking king of rock, bitch, pop it, spitting hot shit, I'm dropping, chronic, I think I'm motherfucking lost it, back, better facts, making racks where it's at, have my back to the mat, not an act, that's a fact, we attack in a back, no react, think I'm black, up his ass, while I rap, cause it's that, no attack. Give a crap, we're advanced, I'm the man. Gotta play it better than most brands. Goddamn, I'ma rhyme till I die. Never lie, that's a lie. I don't try, I defy. Get denied, I don't fight, yeah. რაც შეეხება ვარჯიშებს, რომელიც დაგჭირდებათ აქცენტირებული დარტყმისთვის. ასეთ ვარჯიშებს ვინ გვანახებს უკეთესად, ვიდრე გიგაკუ ხალაშვილი. გიგა, მოგვიყევი და გვაჩვენე, აბა, თუ რა ვარჯიშებით შეგვიძლია გამოვიმუშაოთ ცხოველური და ფეთქებადი ძალა, რომელიც ნოკაუტისგან არ გადაარჩენს ჩვენს მეტოქეებს. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს წერ ვიდეოს Fight Zone-ისთვის. მე დღეს შევეცდები მოგიყვეთ და გაჩვენოთ რა ვარჯიშებია საჭირო დარტყმისთვის და დარტყმის გაძლიერებისთვის. Იმის და მივხვდით რომ უკვე რამდენი დღე აღარც მახსოვს საგანგებო მდგომარეობა და შეზღუდულები ვართ მაინც ვაგრძელებ ვარჯიშს სახლის პირობებში პატარა დარბაზი მოვიწყე აი დიდები გატელები თან მაქვს დარტყმის სიძლიერე პირდაპირ არის დაკავშირებული ფეთქებადობასთან ამიტომ ჩვენ უნდა შევასრულოთ ისეთი ვარჯიშები რომელიც ამის ამაღლებას შეგვიწყობს ხელს ესეთი არის მაგალითად ხუთზე შეხტომა სიგრძეზე გადახტომა აჩქარებები შეიძლება გაკეთდეს 200 მეტრიანი აჩქარება თქვათ 70%-ით რაც ჩვენ გვაქვს რესურსი იმის 70%-ით შემდეგ გავაკეთოთ 4 აჩქარება 50 მეტრი 80%-ით ცოტა მოვუმატოთ სისწრაფეს და შემდეგ გავაკეთოთ 6 აჩქარება 25 ან 30 მეტრი ოღონდ ეს 25 ან 30 მეტრი უნდა გაკეთდეს მაქსიმალური სიჩქარით თეორიული საკითხები გავიარეთ და დროა გადავიდეთ პრაქტიკაზე. აუცილებელია დახურება და შევუდგეთ საქმეს. Yeah, I've been in and out the studio like a student though, working on a movement, yeah, I'll do it cause I'm in the zone and you know that I'm ready for the shows, how it goes, I don't know, but I'm waiting till I'm chose, run, roll, here I go, all these people wanna know what you think of them lately, do you really love me or do you really hate me, on a scale of 1 to 10, what would you grade me, all this social media has got me going crazy lately. მევაკეთებ ორკილოვანი კიდევით ჩვენთან ბრძოლას, 3 წლის განმავლობაში Everything's inflated, mainly, everyone's invaded Privacy is naked, man I really hate it, God I really hate it I just wanna make it, through all this fake shit Living in the real life, living for some real times Talk about the real climb, passionate in real rhymes Steal time back from my 9 to 5 Taking back my fucking life, I just wanna feel alive And I'm the one to get it, bruh I swear to God I get it, bruh უკვე გავაკეთეთ ორკილოვანი გირებით ეს ვარჯიში და გადავდივართ უფრო ძიმე ჰანტელებზე. Let's go. Yeah, I'm the one to get it, bro. I swear to God I'll get it, bro. Hey, I ain't never giving up. Yeah, I never give. შემდეგ ვარჯიშს ჩვენ გავაკეთეთ. აი ამით 15 კილოვანი გირით ეს იქნება ძალით დატაცი, რაც ასევე დაგვეხმარება ჩვენ დარტყმის გაუმჯობესებაში, თუმცა სანამ ამას გავაკეთებთ, აუცილებელია ამ ვარჯიშამდე მოსამზადებელი ვარჯიშების გაკეთება. რადგანაც ჰანტელი დატაცის მომენტში ჩვენ ვამუშავებთ ფეხებს, წელს, მხარს და თანდათანობით უნდა გავახუროთ და დავკითხოთ ეს კუნთები, რომ ძირითადი ვარჯიშის გაკეთების დროს არ მივიღოთ Fake it till I make it, motherfucking take it back from these haters Playing tracks for the traitors, got the passion in depth when it happens Factions take actions, drafting their captains, it's happening, I'm raising my... ამორჩის შესრულების დროს ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ გირი არ უნდა ავწიოთ მხოლოდ წელით, ანუ გადახრილ მდგომარეობაში ჩვენ უნდა შევეცადოთ გირავჭოთ ფეხებით და ამ მოძრაობას მივაყოლოთ მხარი და წელი. ეს არის უსაფრთხო შესრულება ამ ვარჯიშის, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გირს ავწევთ წინ გადახრილი მდგომარეობით, დიდი ამბოთობა არის მისი, რომ მივიღოთ წელის ტრავმა. ამიტომ დავითვალისწინოთ ეს მომენტი აუცილებლად. Raising my status, facing the madness I'm out gaining traction, avoid the distractions I'm snapping, no captions, attracting reactions Adapting, attacking, commanding the masses I'm practicing habits, I don't fucking ask bitch I just fucking grab it, I am... ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ძლიერი დარტყმისთვის არ არის საკმარისი მხოლოდ ზედამხედველის დათვირთვა ზედამხედველის ვარჯიში აუცილებელია ფეხების გართმის შესრულება იწყება ფეხიდან გადადის ბარძახში შემდეგ საჯდომზე წელზე და მხოლოდ მას შემდეგ მოდის უკვე ზურგის და მხრის მეშვეობით ინერცია გადადის მუშტში ამიტომ ზუსტად ის კუნთები უნდა გავარჯიშოთ რომელიც არის იმპულსურ მდგომარეობაში დარტყმის დროს. ახლა გავაკეთოთ ფეხების ვარჯიში და ეს ჩვენ უნდა შევასრულოთ შერეულ ციკლში. Თუ როგორ ამას ახლა გავაჩვენებთ. Massively active, expanding, battling, planning to have it, so I will go capture it, and I'ma stay after it, I'm gonna fucking master it, put them on blast it, they will never last it, don't be so dramatic, not my demographic, this shit is democratic, they won't affect, yeah, bitch. ეს იყო ის იმ ვარჯიშის მოკლე ჩამონათვალი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ სახლის პირობებში, თუმცა ყველაზე უმნიშვნელოვანესი დარტყმებისთვის ეს არის ჩრდილთა ბრძოლა, გაუგასებელი ვარჯიშია, ასე ვთქვათ, ბევრს მიაჩნია, რომ ეს უბრალოდ გახურებისთვის არის საჭირო, მაგრამ სინამდვილეში ის შემოხმარება გადაადგილების გაუმჯობესებაში, რა თქმა უნდა, დარტყმების გაუმჯობესებაში და რაც ბრძოლის დროს ყველაზე ხშირად ხდება, როდესაც ჩვენ მოწინააღმდეგეს ავაცელთ, ჩრდილთა ბრძოლა ეხმარება ზუსტად ამ მომენტის გამოყენებაში, რათა ყოველი აცილების შემდეგ ჩვენ უნდა გამოვიმუშაოთ ის უნართვისება, რომ ისევ შემდგომი დარტყმით დავუმატოთ საბრძოლო დგომში. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება უნდა დავუთმოთ ჩრდილთა ბრძოლას და ასეთი სახის ფეთქებად ვარჯიშებს. I'm a backlash and drop bombs like Baghdad. Stop bringing bad fats back. And give a fat bitch a fat pat for running a track lap. Rats tummy, you lost all of your fat flaps. Now your ass is flat and sagging, dangles like a flapjack. Got some weed, sit back, enjoy your some. Watch this asshole talking shit up at the podium. Show up in class, strapped with a dildo and a loaded gun. Scream the new Batman, shoot up the auditorium. Causing pandemonium, roll up in a DeLorean. This is where your story ends, and fuck you, Nickelodeon. The government's controlling them. Kids' craniums they holding them, corrupting and molding them while you sit back supporting them. Everybody nod your head till your neck breaks. Sing along with this play that bad way. Smoke my weed, no matter what the feds say. The game's fucking and wags in a saturated. Amarjos Georgis, Okitaz Gadmutsem, Fight Zone. You are different. მეგობრებო, როგორც ყოველთვის ეს ვიდეოც დასრულდა. Როგორც ყოველთვის კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ გამოიწეროთ ეს არხი, დალაიქოთ თუ მოგეწონათ, თუ არ მოგეწონათ, დადისლაიქეთ, არაა პრობლემა. დააშიარეთ არხი, ამით თქვენ ხარს ძალიან დამიჭერთ იმაში რომ საბრძოლო ხელოვნებები და ზოგადად სპორტის საქართველოში პოპულარიზაცია გავაკეთოთ. ხო, დამავიწყდა. Ვინაიდან თქვენი კითხვები და თხოვნების რაოდენობა არ ცოტავდება პირიქით, რაც მე ძალიან მიხარია, დიდი მადლობა, რაც შეიძლება მეტი დაწერე. მე ძალიან მოხარული ვარ, შეძლებს დაგვარად რომ ყველას გიპასუხოთ ან კომენტარებში, ან შემდეგი ვიდეოში მიუძღვნა რაღაცა ნაწილი თქვენს საკითხის პასუხს. Ამიტომ ძალიან გთხოვთ, ნუ დაიზარებთ, თუ რამე კითხვები გაქვთ, თუ რამე შემოთავაზებები გაქვთ, თუნდაც რამე კრიტიკას თუ გაქვთ, აუცილებლად გამოხატეთ თქვენი აზრი კომენტარში და მინდა რა გკითხოთ. ეს ვიდეო გამოვიდა ფრიად ხანგრძლივი, ამიტომ მინდა საკითხი დაგისვათ. თუ როგორ გერჩივნებათ, რომ იყოს გრძელი ვიდეოები და კვირაში ერთხელ, მაგალითად ზოგი შეიძლება იყოს საათიანი ან საათსაც გადააჭარბოს, თუ თქვენ გერჩივნებათ, რომ უკვე ორჯერ კვირაში გამოუშვათ ვიდეოები, მაგრამ უფრო პატარ-პატარა ნაწილებად. მითხარით აბა თქვენი აზრი. მომავალ შეხვედრამდე. პაკა-პაკა.